გადადებული ვიზიტი ევროპული საბჭოს პრეზიდენტის საქართველოში ჩამოსვლის თარიღი უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. საგარეო უწყებაში ამბობენ, რომ 14-15 ივლისს დონალდ ტუსკის მიერ დაგეგმილი ვიზიტის გადადება საბერძნეთის კრიზისს უკავშირდება. განმარტებას აკეთებს საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენელიც. ევროპული საბჭოს ხელმძღვანელი საქართველოში ჩამოსვლას ხვალ აპირებდა. ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში დონალდ ტუსკი ხელისუფლების პირველ პირებს უნდა შეხვედროდა. არ გაუქმებულა გადაიდო იმ მოვლენების გამო, რაც ეხლა ევროპაში მიმდინარეობს საბერძნეთთან დაკავშირებით, ევროზონასთან დაკავშირებით, მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებებია მისაღები ბრიუსელში და მისი ყოფნა აუცილებელი იქნა იქ და ამიტომ ეს ვიზიტი გადაიდო. ეს ვიზიტი არ ჩაშლილა. შეხვედრის გადადების მიზეზი ბრიუსელში საბერძნეთის ფინანსურ მდგომარეობასთან დაკავშირებით მიმდინარე დისკუსიები გახდა. თქვენ იცით, რომ აღნიშნულის თაობაზე შეთანხმებას ახლახანს მიაღწიეს და ალბათ გესმით, რომ ტუსკის იქ ყოფნა აუცილებელი იყო. მან თვალყური უნდა ადევნოს შეთანხმების შესრულების პროცესს. რაც შეეხება დონალდ ტუსკის საქართველოში ვიზიტს, აღნიშნული თარიღი მალე გახდება ცნობილი.